ბოროტება რა არის? ბოროტება არის ალტერნატიული სიკეთე. ბოროტება არის სიკეთის დაკრულევანება. ქრისტიანობაში ბოროტება გაიგება როგორც სიკეთის დაკრულევანება, ისევე როგორც სიბნელე და სინათლე. ბოროტებას ონტოლოგიური საწყისი, ანუ არსი არ გააჩნია. ისევე როგორც სიბნელეს. აი, მაგალითად, შეგიძლიათ თქვენ წარმოიდგინოთ ერთ ოთახში, ერთ თლიან სივრცეში ერთ მხარეს ნათელი იყოს, ისე რომ ტიხარი არ კონდეს. ერთ ადგილას ერთ მხარეს ნათელი იყოს და მეორე მხარეს ბნელი წარმოუდგენელი. ანა ნათელი უნდა იყოს ამ ბნელი. ორი ერთად ვერ იქნება. და სიბნელე როდის შედება, როდესაც სინათლე იწყებს მოკლებას. ანუ ონტოლოგიური თავისი საწყისი გააჩნია სინათლეს ხოლმე. სიბნელე შედება, როდესაც სინათლე იკლებს. აი ასია სიკეთე და ბოროტებას. ბოროტებას არსი ყოფობა როგორც ასეთი არ გააჩნია, მას აქვს პარაზიტული ყოფობა. სიკეთე სადაც იკლებს, იქ ჩდება ბოროტება. ამიტომაც ბოროტების ქრისტიანული განაზრება გულისხმობს ბოროტება გახლავთ ალტერნატიული სიკეთე.